მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა „იქ მიგვირჩევს“. მე ჟურნალისტი ნუკა სტეფნაძე ვარ. ზაფხულის დადგომასთან ერთად აქტუალური ხდება უკვე ყირიმ-კონგოს ჰემორაგიული ცხელების დადასტურებული შემთხვევები. გაზაფხულიდან უკვე ეს შემთხვევები ფიქსირდება ჩვენს რეგიონში. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში. თუ ზორა არის ყირიმ-კონგო, რა სიმპტომები ახასიათებს, რას უნდა მიაქციოს ადამიანმა ყურადღება, როდის უნდა მიმართოთ ექიმს, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, ასევე პრევენციის გზები. Am dat schiac întrebări, ce se tăși upa sucheps, dau adevărat controlul serunului centris, samtra javahetis gang opilebis, uprosi specialiste, epidemiologi, echimi epidemiologi, lali, kirtadze, mogi să-mi bit ca baton lali, ma tlobas kirtit. Ce se tăși, domnul Bistuis, tau da pirul adro, m-au snat să gata traris, irim congo, ideuri trel, da, rogoria, statistica, am șemtrova și ucuet, ce se regia și samtra javahetis. Ivatono Mogahsenet, Erim Kokos hemoragiuli tsxeleba, rogorc vitsit, aris zoonozor virusuli daavadeba, romelsats itsvs hialuronomis tipis eset kipa, es erti saheoba eseti, tore mravali saheobebi itsvs kide, magram es aris dziritadi gamutsvevi, nemisi tipis gaqre gasresvis an შეზრდილების ან ხელით მოცილების შემთხვევაში შეიძლება უკვე დაავადდეს ადამიანი. Ძირითადად ეს დაავადება იყო 1944 წელში ყირიმში აღმოჩენილი, 56 წელში იყო აღმოჩენილი კონგოში და დაერქვა ყირიმ-კონგოს ჰემორაგიული ცხელება და 2009 წლიდან უკვე საქართველოში დადასტურდა 100 შემთხვევა. Იმის შემდეგ უფრო იმატებს თითქმის შემთხვევების რაოდენობა და არის ამიტომ საჭიროება იმისა, რომ მოსახლეობა ინფორმირებული იყოს, როგორ უნდა მოიშოროს ტკიპა თავიდან, როგორ უნდა აღიჭუროს სპესტანსაცმლით, რო და სპესტანსაცმელი კონდეს ჩაცმული სპეციალურად აღჭურვილი, შეკრული, უფრო თუ ღია ფერისტანსაცმელი იქნება, უკეთესი იქნება. Da, ასევე ხელით არ შეეხოს პერჩატკის ხელთათმანის გარეშე არ შეეხოს ტკიპას. ტკიპის მოცილების შემთხვევაში უმეტესად იხმაროს ხელთათმანი. Სხვა დროს თუ კი ექნება შემთხვევა, რომ ტკიპა უკვეს უშუალოდ ადამიანს, ან შესტრესილი იქნება გასრესილი ხელით მოცილების საქონელზე მოცილების დროს აუცილებლად უნდა მიაქციოს ყურადღება. Statistica s-a cheheba, i-am etapze, pirul și-am trovat acesor, i-am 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 trovat ეს დაკავშირებულია საქონლის მინდორში გასვლასთან უფრო მეტად, იმიტომ რომ მინდვრიდან ედება ეს ტკიპა საქონელს და შემდეგ ადამიანზე გადადის და მაგასთან დაკავშირებული. Და შარშან ჰქონდა 51 დადებითი შემთხვევა და ჯერჯერობით გვაქვს 6 დადებითი შემთხვევა. შარშან ამ პერიოდში 2 დადებითი შემთხვევა იყო ამ ერთი თვის მანძილზე და ეხლა უკვე 6 შემთხვევა დადებითი. Ანუ წელს ასე ვთქვათ 3-ჯერ მეტი შემთხვევა არის დაფიქსირებული. შარშან 51 იყო, აქედან 3 გარდაცვალება იყო და აი არ ვიცი, მოსახლეობა ძალიან ყურად უნდა იყოს, რომ გაუფრთხილდეს პირადი ჰიგიენის წესების დაცვას, ხელის დაბანა და დამუშავება და ინსექტიციდების ხმარება უშუალოდ. გასაგებია. გარდა ამისა, თქვა დეტალებზე სანამ გადავალთ, აი სიმპტომები რა ახასიათებს, თქვა უკვე როცა ადამიანზე ფიქსირდება ყირიმ-კონგოს შემთხვევა. ძირითადად ჰემორაგიული ცხელება ქვია ამას, იმიტომ რომ იწყება მაღალი ტემპერატურით, თავის ტკივილი, კუნთების და სახსრების ტკივილი, ზურგის ტკივილი, შესაძლებელია თავიდან მუცლის ტკივილიც იყოს, აქვს პეტექიები, პეტექიანი სისხლჩაქცევები, აქვს მკლავებზე, ზურგზე, სხვადასხვა ადგილებში, შეიძლება შინაგანი ორგანოებიდან დაეწყოს სისხლის დენა, ღრძილებიდან, ფარული სისხლის დენა კუჭიდან,
და ცხვირი და სისხლის დენა ყურადსაღებია აუცილებლად უნდა მიექცეს ყურადღება ამ სისხლის დენები რომ სასწრაფოდ მიმართონ ექიმს ამ დროს. აი პირველი შემთხვევა მაინც რა შეიძლება იყოს მაღალი ტემპერატურა არის პირველი შემთხვევა ამ დროს ვითარდება თრომბოციტების ვარდნა Тромбоцитопения და лейкопения მოსალოდნელი სისხლის ფორმულაში ვაკონტროლებთ ძირითადად ჩვენ სისხლის ფორმულით ცვლილებებს თუ კი არის თრომბოციტები 100-ზე დაბლა უკვე სასწრაფოდ უნდა იქნეს გადაყვანილი კლინიკაში და დაეწყოს შესაბამისი მკურნალობა გასაგებია რაც შეეხება მის გამომწვევი მიზეზი ან როგორც აღნიშნეთ ტკიპით გადადის ეს და ცხოველში ან მხოლოდ საქონელში ფიქსირდება თუ სხვა შემთხვევებიც არის სადაც რასაც თქვა თქვენი ყურადღება ცხოველებში ძირითადად მსხვილფეხოსან მსხვილფეხარქოსან პირუტყში ფიქსირდება ასევე ცხვარი თხა კურდღელი არის ასევე ძაღლი და კატაც შეიძლება და ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ რომ მოხდეს ძაღლის კატის დამუშავება აუცილებლად შესაბამისი საშუალებებით და ცხოველიდან გადადის შემდეგ ადამიანზე ეს ტკიპი და იმ შემთხვევაში კბენის დროს უკვე უნდა იყოს მოცილებული ტკიპი ძალიან ისე ნაზად რომ შიდა არ ჩაწყდეს ეს წვერი რითიც არის ჩასობილი და ნაზად უნდა იყოს ამოღებული პინცეტის საშუალებით. თუ ამას ვერ ახერხებს პაციენტი, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს და ექიმი თვითონ ამოიღებს ამ ტკიპს და უნდა დამუშავდეს ტკიპის ამოღების შემდეგ სპირტიანი ხსნარით. ანუ ყველა შემთხვევაში შეიძლება იყოს ასე თქვა ეს ყირიმ კონგო შემთხვევა ტკიპა როცა თქვა აი ძალიან ხშირი შემთხვევებია ხოლმე როცა ადამიანს უწევს მსხვილფეხას ცხოველებთან ურთიერთობა რომ ტკიპა ასე თქვა აყვეს კანზე და იშორებენ ისინი რა თქმა უნდა მაგრამ ექიმს არ მიმართავენ ანუ ყველა შემთხვევაში თუ აი რამე სიმპტომის შემთხვევაში უნდა მივიდნენ ექიმთან არა ყველა ტკიპი არ არის დაავადების გადამტანი ამიტომ ყველა ტკიპის კბენის შემდეგ შიშის ზარს არ ვცემთ. უნდა გამოვლინდეს პირველ რიგში ცხელება 38 გრადუსზე ზევით იწყება ცხელება. არ უნდა აგვერიოს რა თქმა უნდა სხვა ეხლა ემთხვევა ზოგი კოვიდის პერიოდია ზოგი რაღაც და 37 და 2 რო აქ ტემპერატურა მიმართავენ და არ დასტუდება რა თქმა უნდა იმიტომ რომ აქ კოვიდია უკვე რაღაც ჩართული დღეს მქონდა ეგეთ შემთხვევა რომ კოვიდი დაუდასტურდა 37 და 2 ქონდა პაციენტს ტემპერატურა მაგრამ გაგზავნილი გვაქვს მაინც იმისი სისხლი ლუგაში და ველოდებით პასუხს. კი ბატონო. ქალბატონო ლალი, რა საფრთხეს წარმოადგენს თქვენ აღნიშნეთ რომ შარშან გასულ წელს გარდაცვალების შემთხვევა ყოფილა, ანუ ადამიანისთვის რა საფრთხეს წარმოადგენს ყირიმ კონგოს ჰემორაგიული ცხელება? საშიში დაავადება, ვინაიდან იწვევს თირკმლის და გართულებებს, თირკმლის სინდრომის, ასევე შინაგანი ორგანოების ფილტვის დაავადება შეიძლება გართულდეს ქრონიკული თუ რამე აქვს ან ქრონიკული ფილტვის დაავადებები უარესად მწვავდება და შეიძლება სუნთქვის უკმარისობითაც კი დაიღუპოს ადამიანი, ან შოკში ჩავარდეს, სისხლდენა დაეწყოს. ამიტომ უნდა მოუფრთხილდეთ სისხლდენების დროს მომვლელიც უნდა მოუფრთხილდეს აუცილებლად პაციენტს, ვინც უვლის ხელთათმანის გარეშე და პირადი აღჭურვილობის გარეშე არ უნდა მივიდეს პაციენტთან, იმიტომ რომ თუ ბიოლოგიური სითხეებით იქნა დაბინძურებული მომვლელი შეიძლება იმასაც გადაედოს სისხლისა და ბიოლოგიური სითხეების გინდაც შარდის, გინდაც სხვა ბიოლოგიური სითხე. ანუ ადამიანიდან ადამიანის შემთხვევაში ცასეცდება გადადება. ხდება გადადება, კი ბატონო, სისხლით თუ დაინფიცირდა ან ხელი აქვს გაჭრილი, ვთქვათ, ან რაღაცა, ამიტომ უნდა დავიცვათ. ანუ ოჯახში როცა ფიქსირდება რისკ ჯგუფები, ოჯახის წევრებიც არიან და ასე ვთქვათ, ყურადღების ცენტრში ისინი. კი ბატონო, ტიპის ზედამხედველობა დამყარებული გვაქვს იმ ოჯახში, სადაც თუმეტეს სისხლის დენით თუ კი მიმდინარეობს. გასაგებია. და მნიშვნელოვან საკითხი დიაგნოსტიკა თუ ხდება ჩვენს რეგიონში ან თქვენთან და როგორ ხდება ყირიმ კონგოს დიაგნოსტიკა?
Erim Kungos diagnostica, ჩვენს რეგიონში მაგის შესაძლებლობა არ აქვს, იმიტომ რომ მეოთხე დონის ლაბორატორია გვჭირდება მაგისთვის და ამიტომ ჩვენ ვიღებთ ნიმუშს და ვაგზავნით ლუგარში, ლუგარის ლაბორატორიაში, ცენტრალურ ლაბორატორიაში. Იქ ხდება PCR-ის კვლევა, თუ არის დაავადებიდან სიცხე, ტემპერატურის დაწყებიდან მეხუთე დღემდე, შეგვიძლია გავაკეთოთ PCR-ის კვლევა, თუ არა და მეხუთე დღის შემდგომ უკვე სეროლოგიურ კვლევას ვაკეთებთ. Ამიტომ შესაძლებელია, როცა არ ახსოვს პაციენტს, როდის დაიწყო სიმპტომი, ორივე კვლევა დაგვჭირდეს ჩატარება. PCR-ის თუ არ გამოვლინდა PCR-ით, ვატარებთ მე სეროლოგიას და ამით უკვე დასტურდება ბოლო შედეგი. დადასტურება იქნება ლაბორატორიის პასუხის შემდეგ და შემდეგ, ნუ, თუ არის კლინიკური გამოვლინება და ეპიდკავშირი, მაშინ ვიწყებთ მაინც მკურნალობას, სანამ პასუხი მოვა, როდესაც კრიტიკული მდგომარეობაა პაციენტის და ცოტა დაგვიანებით არის მისული პაციენტი. Კი ბატონო, მკურნალობა როგორ ხდება? რაიმე სპეციალური კლინიკა სჭირდება თუ ჩვენს კლინიკებში შესაძლებელია და თვითონ ინფექციონისტები მოგახსენებენ. ვიტყვი რომ არის რიბავირინი ერთ-ერთი პრეპარატი, რომელთაც იწყება მკურნალობა, შემდეგ სხვადასხვა ანტიბიოტიკო თერაპია, სხვადასხვა საშუალებები ჩართავენ და უკვე კლინიცისტების საქმე. გასაგებია. Და ბოლოს მინდა კიდევ ერთხელ საუბრობთ თქვენ გადაცემის თავში აღნიშნეთ, რომ ანუ სპეციალური აღჭურვილობით და ასე ვთქვათ, უნდა შევიდნენ მოწესრიგებული ადამიანები პრევენციის გზებზე, აი რომ შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი ეთერი, ჩვენს მსმენელს რას ეტყვით, როგორ შეიძლება ავირიდოთ თავიდან, ეს იქნება თუნდაც ცხოველის შემთხვევაში, რომ ვთქვათ, კი პითარ დაავადეთ და მნიშვნელობა არ აქვს, ასე ვთქვათ, რა ტიპის ცხოველი იქნება და ასევე ადამიანის შემთხვევაში პრევენციის გზებზე რომ ვისაუბროთ, ამით შევაჯამოთ ჩვენი ეთერი. Prevenția scăzăbii, ხლა ძირითადად უნდა იყოს დაცული მეცხოველეობაში და ძირითადად მაინც ცხოველებთან, ვისაც აქ კავშირი იმათ ემართებათ ვეტექიმებს, ვეტერინარებს და ცხოველთა შეხებაში მყოფ პიროვნებებს. Ამიტომ უნდა დავიცვათ აუცილებლად პირადი ჰიგიენა, რას ქვია, აღჭურვილობა, სპესტანსაცმელი, მაღალი ჩექმა, ცოტა ღია ფერის ტანსაცმელი. Ასევე უნდა ხელთათმანის გარეშე არ უნდა შევიდნენ. Სადგომების დამუშავება უნდა მოხდეს, სადაც ყავს ეს მესაქონლეობა, სადაც არის და საქონელი სადაც დგას, იმ სადგომების დამუშავება უნდა მოხდეს ხშირად ინსექტიციდებით და პესტიციდებით, სხვადასხვა თავისი სახეობები აქვს ამათ და შეწამლა მოხდეს თვითონ საქონისაც, სადგომისაც და ხშირად გაიმეორონ ეს შეწამლები. Უმეტესად ძირითადად ეს არის და დაცული უნდა იქნეს. Ერთადერთი ყველაზე ძირითადი და მნიშვნელოვანი ის არის, რომ ხელით, შიშველი ხელით არ უნდა შეეხონ ტკიპას, არ უნდა მოაძრონ და არ გაესრისოთ, არ გაეჭყვიტოთ ხელში ტკიპა. Ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, როგორ მოაცილებ ტკიპს და არ შეიძლება ასევე იმ ტკიპის, როცა აცილებ იმ ტკიპის, სადმე შეიძლება მოაცილო, ერთჯერად ცელოფანში მოათავსონ და შემდეგ უნდა დაიწვას ეს. ეს არის მაინც უშუალო ძირითადი პრევენცია, რითიც უნდა დავიცვათ თავი. Გასაგებია. Ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ეთერში სტუმრობისთვის, იმიტომ რომ ძალიან აქტუალური თემა არის და ახლა უკვე ზაფხულში თანდათან იმატებს, იმეც ვიტყობ, რომ შარშანდელი ციფრები არ განმეორდება და არ იქნება მსგავსი შემთხვევები და ამით უმეტეს ლეტალურად არ დამთავრდება. Მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. Ჩვენ კი მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს ვსაუბრობდით ყირიმ კონგოს ჰემორაგიული ცხელების შესახებ, ზოგადად რა არის, რა სიმპტომები ახასიათებს, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, მკურნალობა პრევენციის გზებზე, ამ და სხვა კითხვებს გადაცემა ექიმი გურჩევში პასუხობდა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის სამცხე-ჯავახეთის განყოფილების უფროსი სპეციალისტი ექიმი ეპიდემიოლოგი ლალი კირთაძე. მადლობა ქალბატონო ლალი, დაგემშვიდობებით. Ჩვენ კი მომდენო კვირას ახალი თემით ახალ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით დროებით.